ასე რეაქტიულობები გამოგვივიდა. მათ შორის იყო კომპიუტერული კურსები, იყო ფილმის ჩვენებები, რომელსაც ვესწრებოდით გადაზმოლებთან ერთად. გადაღებას რომ მსგავსი პროექტი ჩატარდა ასევე და გაიმართა კახეთის რეგიონში, სულორადო რეგიონში საქართველოში. მე გახლავთ თანაცკიტიშვილი გაერს მოსახლეობის ფონდიდან. ამ პროგრამის ასე ვთქვათ პასუხისგებელი პირი. Და ყველას გილოცავთ ხანდაზმულთა საერთაშორისო დღეს. აქვე დაისახა სამოქმედო გეგმა, რომელსაც საქართველოს შეუერთდა 2015 წლიდან და ბოლო საპორტ ოფისის განმავლობაში არასამთავრობო ორგანიზაცია ახალგაზრდების სამეგრელოს განვითარებისთვის უკვე ხუთი თვე ახორციელებს პროექტს აქტიური დაბერება, რომელიც არის გაეროს მოსახლეობის ფონდის მიერ მხარდაჭერილი პროექტი. ასე ვთქვათ, და ჩვენი ორგანიზაციის მეშვეობით საპენსიო ასაკის ხანდაზმული ადამიანები უკვე მეხუთე თვე არის, ხუთი თვის განმავლობაში იკრიბებიან სოციალურ კაფე მეგობარში. აქვთ თავიანთი, ასე ვთქვათ, აქტიურობები, თვითონ გეგმავენ ნახა ახალგაზრდებთან ურთიერთობა, აქ თანატოლებთან ურთიერთობა. ნაწილია იმ მასშტაბოვან სამუშაოსი, რომელსაც ჩვენ საქართველოს მასშტაბით ამ მიმართულებით ვეწევით. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ადამიანური კაპიტალი, რომელიც გააჩნია ჩვენს ქვეყანას, არის უმნიშვნელოვანესი ქვეყნის განვითარებისთვის, საზოგადოების წინსვლისთვის და შესაბამისად ამაზე ვერვისაუბრებ ისე, თუკი ხანდაზმული მოქალაქეების პოტენციალი არ იქნება სრულად რეალიზებული. მე ძალიან დიდი კმაყოფილება ვარ ამ ძირფასის ღონისძიებაზე. ამ ძირფასის ღონისძიებაზე ჩემი მოწმე. ეს არის ბატონი ედოს მეშვეობა. კიდევ და კიდევ გეხეთებით, რომ არ მოხდა ისე ისეთ გარემოებაში ეს ღონისძიება და იყო ასე ერთმანეთთან გაკეთებული. ხელფასად ვიდევ შეყვარებულთა და შეკარებულთა.